Europol scholarship Americoli Ganatrebis Department of Mokmeda Miate, Metermeted and Metormetic Lasselabs Department of Americol Sagan Manantreblo program of Chestawazebs, Romlevitz Machem Gomshu, Sas Wargaret Saunis Dros Daich Marebat. Americoli Scholis Garsnis Ronisebas, American Selchi Richard Norlandia, Seven Tavro Bis Evrabi Dysterden. Europol Scholar Sakartoloship Pirvelia, Romelmat Sakraitazi, Americis, Edons Organizatis Gan Miho. ახალი მიმართულების მიცემა რაც არის ამერიკული ვთქვათ high school-ის დაარსება კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს განათლების უმაღლეს დონეზე მიღებას ახალ პერსპექტივებს შეუქმნის როგორც ევროპის ისე ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულებით საქართველოს პირველი სკოლა რომელიც აკრედიტაციაზე მუშაობს და უკვე მიიღო აკრედიტაცია ეს მოხდა მაისის თვეში ამ სკოლა დამთავრებულ სტუდენტს ანუ მოსწავლეს ექნება ბეჯეტი აკრედიტაციის თავის სკოლის დამთავრებელ დიპლომში იგი აღიარებული იქნება მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში.